მოგესალმებით. Მე მგონი დაიღალეთ და ამიტომ მე რაც შეიძლება მოკლე ვიქნები, მოკლედ მოგახსენებთ და მე კითხვებზე გიპასუხებთ რაც ნებავთ. Ანუ გლობალურად სიტუაცია სერიოზულად დაძაბულია, მთელ მსოფლიოში 36 მილიონზე მეტია ინფიცირებული, მილიონზე მეტი გარდაცვლილი და დღევანდელი ახალ შემთხვევათა რიცხვი არის 311000, რაც ვთქვათ, სადღაც პიკური იყო ხოლმე, იცით 318-319000. Ანუ ეპიდემია თუ პანდემია არ ჩერდება და ასევე იცით, რომ იძაბება სიტუაცია მთლიანად დასავლეთ ევროპაში და ევროპის რეგიონში, ჩვენ სირგულივას და მათ შორის ჩვენთანაც. ჩვენთან დღევანდელი რიცხვით დილით გვაქვს 9753 დადასტურებული შემთხვევა, ახალი არის 508 დილისთვის დადასტურებული, აქედან 259 არის აჭარა, ანუ კვლავ ცხელ წელწირად რჩება აჭარა, რომელმაც მთელი დღევანდელი ახალი შემთხვევების 51% მოიცვა. გურია 8 შემთხვევა, თბილისში გვაქვს 111 შემთხვევა, 91 იმერეთში, 2 კახეთში, მცხეთა-მთიანეთში 5, სამეგრელოზე მოსვანეთში 25, ქვემო ქართლში 5, შიდა ქართლში 2. სამიზნე ჯგუფების მიხედვით ეს ახალი შემთხვევები იყოფა ძირითადად, მაინც გახლავთ, ორი დიდი ჯგუფი, ეს არის სიმპტომებიანი პაციენტები, ანუ დადებითები 204 და ასევე კონტაქტები 212. ამავე დროს ორი დაინფიცირდა დიალიზზე მყოფი, სამედიცინო პერსონალი 31, თვითიზოლაცია კარანტინში მყოფი 23, იუსტიცია შესსს თანამშრომლები 5 და სხვა ჯგუფები კიდევ 29. მნიშვნელოვანია, რომ მოგესენებათ, ბატონმა პრემიერმა ბრძანა და ძალიან გთხოვთ, რომ ეს გზავნილი იყოს კარგად გაგებული და კარგად მიტანილი მოსახლეობისადმი. ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ჯგუფია კონტაქტირებული ადამიანები ინფიცირებულებთან. დღევანდელი რიცხვით, გუშინდელი რიცხვით უბრალოდ გამტკიცებულია ახალი განკარგულება თუ იმ ჯგუფების, ვინც ექვემდებარებიან სავალდებულო ტესტირებას. და იმ ჯგუფებში განსაკუთრებული ყურადღება არის ინფიცირებულთან კონტაქტირებულ ადამიანებზე. კონტაქტირებული ადამიანი ყოველგვარი ტესტირების გარეშე დაუყოვნებლივ გადადის თვით იზოლაციაში, მე ეს წინა ბრიფინგზეც მოგახსენეთ, და შემდეგ ის ან კარანტინში, თუ თვითიზოლაციის საშუალება არ აქვს, და 12 დღის შემდეგ თუ ის გახლავთ უსიმპტომო, და ზოგადად ინფიცირებულებში დღეს უსიმპტომოთა რიცხვი დაახლოებით 30-დან 40%-ამდე ვარირებს, თუ ის გახლავთ უსიმპტომო, ის ყოველგვარი ტესტის გარეშე 12 დღის შემდეგ გახლავთ თავისუფალი. მაგრამ და ამას უსვავ ხაზს, და აქ არის ძალიან დიდი როლი პირველადი ჯანდაცვის დაწესებულებების და ჩემი კოლეგების საზოგადოებრივი ჯანდაცვიდან. თუ თვითიზოლაციაში და კარანტინში მყოფი კონტაქტირებულ პირს დაეწყება რამეს სუბუქი სიმპტომიც კი, როგორიც არის თქვა დაბალი ტემპერატურა, სუბუქი ხველა ან ოდნავ სუნთქვის გაძნელება, აუცილებელია, რომ მან შეატყობიოს ექიმს, იმიტომ რომ მოგეხსენება ან 112-ის საშუალებით, ან COVID სასტუმროებში და ზოგადად სასტუმრო სივრცეებში, იცით, არიან სამედიცინო მეთვალყურეები, ანუ ექიმები, და ის აუცილებლად ექვემდებარება PCR ტესტირებას. და თუ ის იქნა დადებითი, შემდგომ მისი მართვა მიმდინარეობს შესაბამისი პროტოკოლით, როგორც ინფიცირებული ადამიანის. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. ამავე დროს მნიშვნელოვანია, რომ კარანტინში უცხოეთიდან შემოსული ადამიანები, იცით, ჩვენ უკვე მოქმედებს პროტოკოლი 18 დღეს ტესტირებისა და 18 დღეს დაშვებული იქნა უკვე საკმაოდ მაღალი ხარისხის ანტიგენზე დაფუძნებული სტრაფი ტესტებია, რომ ეს ხალხი არ დაყომდეს დიდი ხნის განმავლობაში, მათ შეიძლება ჩაუტარდეთ სტრაფი ტესტით ანტიგენით, და თუ არ ყოფითია, რა თქმა უნდა, ისინი თავისუფლდებიან შემდგომ, თუ არა და თუ არის საეჭო, მაშინ ტარდება PCR ტესტირება. ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს დღეს პრემიერმა მოგახსენათ, რომ ურთიერთობას აი ამ გაზრდილი ინფიცირების ფონზე,
რომელიც პროგნოზირებადი იყო და ხედავთ ახლა ძირითადად სამი რეგიონი იპყრობს ჩვენთან ყურადღებას, ეს განსაკუთრებით აჭარა კვლავ რჩება, თუმცა დღეს ახალ შემთხვევათა რიცხვი აჭარაში შემცირებულია. ასევე მნიშვნელოვანი ინდიკატორი არის, რომ თანდათან გვეზრდება გამოჯამრთელებულთა პროცენტი, ანუ 94%-ზეა ასული გამოჯამრთელებულთა წილი საერთო აქტიურ ინფიცირებულთა შორის, და ასევე გარკვეულად გვაქვს მზარდი მონაცემები იმერეთში და ასევე თბილისში. ამიტომ ყველა ის რეკომენდაციის დაცვა, რაც დღესაც სულ ჩვენ საუბრობთ და დღეს რამოდენიმეჯერ ხაზი გაესვა დღევანდელ ბრიფინგზე, ძალიან გთხოვთ, რომ ყველა ეს რეკომენდაცია ხშირად გავაჟღეროთ მას მედიის საშუალებებით, რომ ადამიანებამდე ეს დავიდეს. იმიტომ რომ ურთიერთობა, ერთის მხრივ სახელმწიფო, მეორის მხრივ საზოგადოება და განსაკუთრებული როლი აქვს დამსაქმებლებს, ჩვენ შევქმნით სპეციალური პროტოკოლი, რომ დამსაქმებელი და ხემძღვანელი იქნება ეს საჯაროთო კერძო დაწესებულება, ვალდებულია, რომ თერმოსკრინინგი აუცილებლად აწარმოოს, რომ ყველა სიმპტომიანი ადამიანი ან ინფიცირებულთან კონტაქტირებული სწრაფად გადაიყვანონ კარანტინში ან თვითიზოლაციაში, ამის პასუხისგებლობა მათ უნდა ჰქონდეთ, და რა თქმა უნდა სამედიცინო სფერო, ჩვენ ჯანდაცვის მუშაკები და ჩვენ ერთობლივად, როგორც ითქვა, ეს ადაპტაციის ფაზა, ანუ თანაცხოვრების ფაზა კორონავირუსულ ინფექციასთან ერთად, კიდევ დაახლოებით ერთი წელის უმცირე უნდა გავიაროთ. იმიტომ რომ კორონავირუსულ ინფექციასთან დაკავშირებით ჯერ რადიკალური გარღვევა სამედიცინო მედიცინის მუშაკებს არ მიგვიღია ამ 8 თვის განმავლობაში, თქვათ იგივე დიდი გარღვევა, როგორც მოხდა, ალბათ შეიძლება იცით, ბევრმა გუშინ ნობელის პრემია მიიღო ცეგეპატიტის აღმომჩენმა სამმა ადამიანმა, და სწორედ იმ აღმოჩენამ დაუდო საფუძველი იმას, რომ შეიქმნა ცეგეპატიტის წამალი, რომელიც კურნავ სრულიად ცეგეპატიტით ავადმყოფს, და ცეგეპატიტით ისით ავად არის 70 მილიონი ადამიანი სოფლიოში ინფიცირებული. ამიტომ ჯერჯერობით ამ ტიპის გარღვევა COVID-თან დაკავშირებით არ არის. მაგრამ მე ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ეს გარღვევა იქნება. იმდენად აქსელერირებულია მუშაობა სხვადასხვა სამეცნიერო წრეების, რომ სწრაფად შეიქმნას ვაქცინა ან წამალი, დარწმუნებული ვარ, ეს მალე იქნება. ყოველ შემთხვევაში ალბათ მოისმინეთ გუშინაც ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაციის გენერალური დირექტორის განცხადება, რომ შესაძლებელია ვაქცინა ამ წლის ბოლოს უკვე იყოს გარკვეული, ვთქვათ, რაოდენობებით.